ეს გარემოს დაცვის მინისტრმა, რომელიც ამბობს, რომ ხვალისათვის მოსაოდნელია საღამო საათებში ძლიერი წვიმა, რის გამოც შესაძლოა გაწმენდითი სამუშაოები შეფერხდეს. იმ შემთხვევაში კი, თუ შეიქმნება მდინარე ვერეს ხელახალი ადიდების საფრთხე, მაშინ მიკროაფეთქებების წარმოება მოუწევს გარემოს დაცვის სამინისტროს იმისთვის, რომ სიტუაციის გართულება თავიდან აიცილოს. თუ ნალექი დაიწყება წინასწარი შეტყობინების სისტემიდან გამომდინარე, დავიწყებთ, შევწყვეთ ამ აღდგენის გაწმენდით და აღდგენის სამუშაოებს. ჩვენი საგუშაგო გახსნილია, გეოლოგები ამ პროცესებს თვალს მიადევნებენ, შესაბამისად მოვასწრებთ ინფორმირებასაც და საჭირო შემთხვევაში ევაკუაციასაც იმ ადამიანების, ვინც დღეს ახლა მუშაობენ აი ამ ფრონტზე. ელექტორატორებს შეიძლება კიდე უფრო მეტი პრობლემა შეექმნას, რადგანაც ინფრასტრუქტურა ისედაც მწყობრიდან არის გამოსული და ბეწვზე კიდია პრაქტიკულად ყველაფერი, რაც ახალგაზრდას ეხება. ამ ეტაპზე ის ძირითადი ჩამონაშალი ქანების, რომელიც სოფელ ახალდაბასთან ჩამოიშალა, ის იყო ყველაზე დიდი. მის გარდა იყო 20 დამოუკიდებელი მეწრული უბანი, მაგრამ შედარებით მცირე ზომის. იქიდან ძირითადი მასა ჩამოსულია და დარჩენილი არის ქვაღორღიან კლდოვანი მასა. ის თუ ჩამოვიდა მდინარეში, ჩვენ გვაქვს მოქმედების გეგმა დაბალმუხტიანი აფეთქებებით მისი ისე გასუფთავებისა და გაწმენდისა, რომ წყლის დიდი მასის დაგროვება არ გამოიწვიოს. თქვენ თუ აკვირდებოდით ხო, რომ ძირთადი ხერგილები გამოიწვია იმ ტყის მასივმა, რომელიც ჩამოიტანა მეწერმა და რომელიც მოვიდა ქალაქის იმ ადგილებამდე, სადაც დინარე მოექცა უკვე გვირაბებში და იქ ვერ შეძლო უკვე გავლა. მანამდე ამ მასამ, მიუხედავად მისი რაოდენობისა და სიმძიმისა, მაინც მოახერხა სიარ გავლა, მაგრამ იმ ადგილებში ჩაიკეტა. შესაბამისად დღეს ეს მოსალოდნელი აღარ იქნება და არც ხვალ არ იქნება მოსალოდნელი, მithumetes გაწმენდითი სამუშაოები ამ პროცესს ხელშეუწყობს, რომ წყალმა გაიაროს და დამატებითი პრობლემები აღარ შეგვექმნას.